მოგესალმებით, ძირფას კოლეგებო, ძალზედ მნიშვნელოვანია დღევანდელ ღონისძიებაში მონაწილეობის მიღება. ყველას მოგეხსენებათ, რომ თბილისის ცენტრალური პარკის პროექტის დაწყების ღონისძიება ყველას დაგვამახსოვრდება და ორ წელიწადში, როდესაც ეს პროექტი დასრულდება, როდესაც თბილისი, როგორც მსოფლიოს ბევრ დედაქალაქში, ექნება გამწვანების უმაღლესი ზონა, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი ერთად კიდევ ერთხელ იქ შევხვდებით და აღვნიშნავთ ამ დღეს. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ პროექტი უკვე დაიწყო და ორ წელიწადში თბილის ესეთი სივრცე ექნება. კახი მოკვე ისაუბრა, რამდენად მნიშვნელოვანია ქალაქისთვის ეკოლოგიურად მწვანე ზონების მოწყობა და აქ, რა თქმა უნდა, თვალსაჩინოა ბევრი წარმატება. თუმცა, აქვე უნდა აღვნიშნოთ ის ღვაწლი, ის ხელწერა, ბიძინაივანიშვილის ის ხელწერა, რომელიც აქაც გამოჩნდა. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ხელწერა, როგორ შეიძლება პირადით ემსახურო საზოგადოს, როგორ შეიძლება იზრუნო შენ ხალხზე. და რა თქმა უნდა, ამ ხელწერის გამომსახველი მაგალითი არ არის მხოლოდ ცენტრალური პარკი. შენ შეგვიძლია გავიხსენოთ ბათუმის ბოტანიკური პარკი, თბილისის ბოტანიკური პარკი, დენდროლოგიური პარკი, ეხლა ცენტრალური პარკი და რა თქმა უნდა, არ უნდა დაგვავიწყდეს მთაწმინდის გამწვანების პროექტი. ეს ყველაფერი ეკოლოგიური კომპონენტის გარდა შეიცავს თითოეული ჩვენი მოქალაქის, ამ ქვეყნის მოქალაქეების ცხოვრების სტილის ცვლილებას. ჩვენ გვექნება უბრალოდ ისეთი სივრცეები, სადაც ჩვენი ბავშვები გაიზრდებიან და ყველას კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ დღეს პანდემიის პირობებში, როდესაც გლობალურად საქართველოს და მსოფლიოს ებრძვის ამ გამოწვევას, ყველანი კარგად ხვდებით, თუ რა მხელა მნიშვნელობა აქვს იმ მწვანე ზონებს, რომელიც უნდა მოეწყოს მთელი ქვეყნის მასშტაბით და რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთი მაგალითია ქველმოქმედების, რომელზეც როგორც კახი მბრძანა, მადლობა უნდა გადაუხადოთ ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ამასთან ერთად მინდა მერიას წარმატება უსრულო, დარწმუნებული ვარ, რომ ეს პროექტი დათქმულვადებში განხორციელდება და ქალაქს შეემატება კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მწვანე ზონა. და გილოცავთ ამას პირველ რიგში თბილისელებო, საქართველოს მოქალაქეებო და საბურთალოელებო განსაკუთრებით. მადლობა.